გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს YouTube-ზე. მე ვარ სება. დღეს ინგლისურში ჩვენ უნდა ვისწავლოთ how much, how many, უნდა გამოვიყენოთ წინადადებებში. მოდით დავიწყოთ. How much, how many ქართულად თარგმნებ როგორც რამდენი. How much, how many, რამდენი. ახლა მოდით ნახოთ how much როდის უნდა გამოვიყენოთ და how many როდის უნდა გამოვიყენოთ. ესე იგი, მეგობრებო, სიტყვა how much გამოიყენება უთვლად არსებით სახელებთან. How much გამოიყენება უთვლად არსებით სახელებთან. მაგალითად, მოდით ახლა რამდენიმე მაგალითი მოვიყვანოთ ამაზე. How much time? რამდენი დრო? How much time? Time ეს უთვლადი არსებით სახელია, ამიტომაც გამოვიყენეთ how much time? რამდენი დრო? How much sugar? რამდენი შაქარი? How much sugar? რამდენი შაქარი? Sugar უთვლადი არსებით სახელია. How much water? რამდენი წყალი? How much water? Water წყალი უთვლადი არსებით სახელია. ესე იგი, how much გამოიყენება უთვლად არსებით სახელებთან. How much time? რამდენი დრო? How much sugar? რამდენი შაქარი? How much water? რამდენი წყალი? კიდევ უფრო მეტი მაგალითები მოვიყვანოთ. How much time do we have to finish the test? ნიშნავს რომ გამოცდის დასრულებისათვის დრო რამდენი გვაქვს? How much time? რამდენი დრო? Do we have gloves to finish the test? გამოცდის დასრულებისათვის. ესე იგი, how much time do we have to finish the test? ნიშნავს დრო რამდენი გვაქვს გამოცდის დასრულებისათვის. How much money did you spend? ნიშნავს რომ რამდენი ფული დახარჯე. How much money? Money ფული უთვლადი არსებითი სახელია. How much money did you spend? ანუ ფული რამდენი დახარჯე, რამდენი ფული დახარჯე? How much sugar would you like in your coffee? ანუ ყავაში შაქარი რამდენი გნებავთ? How much sugar? Sugar შაქარი უთვლადი არსებითი სახელია. How much sugar would you like in your coffee? ანუ ყავაში შაქარი რამდენი გნებავთ? How much milk is in the fridge? Milk რძე უთვლადი არსებითი სახელია. How much milk is in the fridge? ნიშნავს მაცივარში რამდენი რძე გვაქვს. ასევე სიტყვა how much გამოიყენება, როდესაც რაღაცის ფასი გვაინტერესებს. მაგალითად, how much is that painting? ის ნახატი რა ღირს? How much is that painting? ის ნახატი რა ღირს? ან how much are those shoes? ის ფეხსაცმელები რა ღირს? How much are those shoes? ის ფეხსაცმელები რა ღირს? How much did your jacket cost? ნიშნავს რომ შენი ჟაკეტი რა ღირდა? How much did your jacket cost? შენი ჟაკეტი რა ღირდა? ან how much does it cost? ის რა ღირს? How much does it cost? ის რა ღირს? ესე იგი, როგორც ხედავთ, how much გამოიყენება, როდესაც რაღაცის ფასი გვაინტერესებს. ახლა გადავიდეთ სიტყვა how many-ზე. ესე იგი, how many გამოიყენება თვლად არსებით სახელებთან და არსებით სახელი აუცილებლად უნდა იყოს მრავლობით რიცხვში. ესე იგი, how many გამოიყენება თვლად არსებით სახელებთან და არსებით სახელი უნდა იყოს მრავლობით რიცხვში. მოდით ამაზეც მოვიყანოთ რამდენიმე მაგალითი. How many days are there in January? ნიშნავს რომ იანვარში რამდენი დღეა. How many days are there in January? ანუ იანვარში რამდენი დღეა? How many days? დღეები, day ნიშნავს დღე, რადგან გითხარით რომ how many-სთან არსებით სახელი უნდა გამოვიყენოთ მრავლობით რიცხვში. How many days? ანუ რამდენი დღეებია are there in January? იანვარში. How many days are there in January? იანვარში რამდენი დღეა? How many people work in your company? ნიშნავს რომ შენს კომპანიაში რამდენი ადამიანი მუშაობს? How many people ადამიანები ხალხი მრავლობითშია, რადგან person ეს არის მხოლობითში, ნიშნავს ადამიანი, people ადამიანები, ამიტომაც how many-სთან გამოვიყენეთ მრავლობით რიცხვში. How many people work in your company? ანუ შენს კომპანიაში რამდენი ადამიანი მუშაობს? How many cousins do you have? ნიშნავს რომ რამდენი ბიძაშვილი გყავს? Cousin ბიძაშვილი. How many-სთან უნდა გამოვიყენოთ მრავლობით რიცხვში? ამიტომაც გამოვიყენეთ როგორც cousins, ანუ ბიძაშვილები. How many cousins do you have? რამდენი ბიძაშვილი გყავს? How many books did you buy? ნიშნავს რომ რამდენი წიგნი იყიდე? How many books? წიგნები, book ნიშნავს წიგნი მხოლობითშია და how many-სთან უნდა გამოვიყენოთ მრავლობითში, ამიტომაც გამოვიყენეთ როგორც books, ანუ წიგნები. Did you buy? ნიშნავს იყიდე და კითხვითი ფორმა. How many books did you buy? ანუ რამდენი წიგნი იყიდე?
How many countries are there in the world? Նշանս ռոմ սուպլիոշի ռամդենի քվեղանա, how many ռամդենի country նշանս քվեղանա, how many ստան ունդա իխոս մրավլոբիտշի, ամիտոմաց կամովիղեն էտ countries, անու քվեղնեպի, countries, քվեղնեպի, are there, արիան, in the world of սուպլիոշի, անու, how many countries are there in the world? Նշանս ռոմ սուպլիոշի ռամդենի քվեղանա. How many countries are there in the world? Msoplioshi ramdeni kwekana. How many students are in the class? How many students are in the class? How many ramdeni students? Studenti, students, studentebi, radgan how many stan mravlobitshi unda igos, are in the class. Klasshi arian. Anu, how many students are in the class? Nishan srom klasshi ramdeni studentia. How many students are in the class? Klasshi ramdeni studentia. How many chairs are there in this room? Nishans rom am otakhshi ramdeni skamia. How many ramdeni chairs? Skami mravlobitshi skamebi ikneba chairs. How many chairs are there in this room? In this room am otakhshi. Ese igi, how many chairs are there in this room? Nishans rom am otakhshi ramdeni skamia. How many chairs are there in this room? Am otakhshi ramdeni skamia. Esegi modit kidev ertkhel gavimeorot. Esegi how much, how many kartulat targmneva rogorc ramdeni. How much gamoiqeneba utvlad arsebit sakheleptan. Da aseve how much viqenebt rodesats ragatsis pasi gvainteresebs. How many ki gamoiqeneba utvlad arsebit sakheleptan da arsebit sakheli autsileblat unda gamoviqenot mravlobit ritskhshi. Magalitad how much sugar ramdeni shakari sugar utvladi artsebit sakhelia how much water ramdeni tsqali how much time ramdeni dro how much money ramdeni puli es qela utvladi artsebit sakhelia an ragatsis fasi rodesas gvainteresebs how much is that how much is this es ragirs how much is that is ragirs how much does this cost es ragirs ase chegvizlia ukitkhot an how much does it cost is ragirs da ase shemdeg how many ki gamoiqeneba tvlad arsebits sakheleptan da ar dagva viqdes rom arsebits sakhele autsileblat unda iqos mravlobit ritskhshi how many books ramdeni tsigni book tsigni books tsignebi how many stan unda iqos mravlobit ritskhshi how many people ramdeni adamiani how many rooms ramdeni otakhi how many chairs ramdeni skami how many tables ramdeni magida da ase shemdeg Тех მეგობრებო დღესთვის იყოს სულ ეს დღეს ჩვენ ვისწავლეთ how much how many ინგლისურად იმედი მაქვს რომ გამოგადგებათ შემიძღევანდელი ვიდეო ყველას წარმატებას გისურვებთ და დღეს გემშვიდობებით კარგად